კილომეტრიანი მარშ ნახ თომი? აი ამ გზით ამოდი ხარ? ისთავაც წავი. ის ხარ გამიდი. ალონტე. აგრესი ფერმივა. ფაქტორს მოაგვიტი. მერე ფორმეტა, მერე ფუჩეტა, ორმა ნომერო. აქეთ არა ხვდები, ძაი ნომერი. თავდადება და გმირობა ძლიერი ჯარი ზუსტად სერჟანტა კორპუსზე დგას არ არსებობს არც შემადგენლობით მომსახურები საქართველოს. ბატონო სერჟანტებო, გილოცავთ პროფესიულ დღესასწაულს. თქვენ თქვენი ვაჟკაცობითა და პროფესიონალიზმით დაამტკიცეთ თქვენი მაღალი სტატუსი როგორც საქართველოს წარმოებულ ბრძოლებში, ასევე საერთაშორისო ოპერაციებში. დღეს თქვენ წარმოადგენთ ქართული შეიარაღებული ძალების ნამდვილ სახეს და თქვენ წარმოადგენთ სავიზიტო ბარათს ნატოსკენ მიმავალ გზაზე. მინდა გისურვოთ ბევრი გამარჯვება, მხედრული იღბალი და კარიერული წინსვლა. ჩვენ ერთად გვექნება ძალიან ბევრი გამარჯვებები ქვეყნის საკეთილდღეოდ. მინდა მიულოცო სერჟანტებს პროფესიული დღე. განსაკუთრებული დღე არის დღეს შეიარაღებული ძალებისთვის. მინდა აღნიშნო მადლიერება ამ ადამიანების მიმართ. განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით ამ ადამიანებს ქართული ჯარის აღმშენებლობის საქმეში. მინდა აღვნიშნო ასევე სიამაყით ის, რომ რეგიონში შეიძლება ითქვას, ჩვენი სერჟანტა კორპუსი არის სამაგალითო კორპუსი. კიდევ მინდა მადლიერება გამოხატო სერჟანტთა სკოლის მიმართ, რომელიც არის აყვანი ჩვენი სერჟანტების. გამოვავლინეთ როგორც ინდივიდუალური გამარჯვებულები, ასევე გამოვავლინეთ გამარჯვებული გუნდური ქვედანაყოფები, რომელსაც შესაბამისად გადაეცა სერტიფიკატები და გარდამავალი თასი. რომელიც ეს თასი ინახებოდა მეოთხე ბრიგადაში, იმიტომ რომ შარშან ჩატარებულ ღონისძიებებში გამოიმარჯვა მეოთხე მექანიზირებული ბრიგადა. დღეს გამოიმარჯვა პირველ ქვეით მსუბუქმა ქვეით ბრიგადამ, რა თქმა უნდა, ულოცავ და უსურო წარმატებას. მივიღე მონაწილეობა ინდივიდუალურ ტესტში, ეს არის სამხედრო ზოგადი საკითხები, რომელიც დავიღე პირველი ადგილი, გამოიმარჯვე და შესაბამისად დავჯილდოვდი სიგელით.